შეშა ხალხზე დაგვიგორო. მომისამებით ნასტასია. ნასტასია მასაკოთ მე თოქიაზე მოკლედ ისაუბრეთ, თუმცა მაინც დავაზუსტებდი შესავლისთვის. ჩვენ ნიკითა პოლიტიკის ფარგლებში ვაკვირდებოდით 2017 წლის თვითმმართველობის არჩევნების პროცესში რა გენდერულ სტერეოტიპებს იყენებდნენ, ასე ვთქვათ, პოლიტიკური კამპანიები, კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტები, რომლებიც ასე ვთქვათ ჩვენს შერჩევაში მოხვდა და ასე ვთქვათ, რა წინასწარ განწყობებით მოქმედებდნენ. ამისთვის მეთოდა თავით შე დისკურსის კრიტიკული ანალიზის მეთოდი, რადგან ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რადგან ხელჩასაჭიდი ძალიან ბევრი რამე არ იყო, თუნდაც პროგრამებში, როგორც უკვე ვისაუბრეთ, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ზოგადად რა იმიჯებს ქმნიან ეს ადამიანები, ან პოლიტიკური სუბიექტები, რა ხატებს თავაზობენ საზოგადოებას, ასე ვთქვათ, რა ფრაზებით და წინასწარ განწყობებით მოქმედებენ და რა არის პასუხი საზოგადოების მხრიდან ამ ყველაფერზე. როგორც ნასტასიამ აღნიშნა, NDI-ს ყველაზე დაღლებით აღიჩენთ 4 პოლიტიკური კანდიდატის Facebook გვერდი. Facebook გვერდი იმის არჩევა იმიტომ იყო მნიშვნელოვანი, რომ იქ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, კონტენტი, სხვადასხვა შინაარსის მასალა არის განთავსებული დისკურსის ანალიზისთვის, მოგახსენებათ, რომ მნიშვნელოვანია როგორც ტექსტუალური მასალა, ასევე ვიზუალური მასალა, იმიტომ რომ ისიც გარკვეულ მესიჯებს ასე ვთქვათ, ავრცელებს და სთავაზობს საზოგადოებას. და შესაბამისად მოხვდა ამ შერჩევაში 4 პოლიტიკური კანდიდატი, თბილისის მერობის კანდიდატები, ესენი კახაკალაძე, ზაალ დუმაშვილი, ალექსანდრე ერისაშვილი და ელენე ხოშტარია. გარდა ამ Facebook გვერდებისა, რა თქმა უნდა, კვლევიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანი იყო პარტიების ამ კონკრეტული კანდიდატების, ასე ვთქვათ, საარჩევნო პროგრამების ანალიზი და ასევე ჩვენ გავანალიზეთ პარტიების ჯიზე განთავსებული კითხვარები, იმიტომ რომ იქ უფრო რაც საკითხები დაზუსტებული იყო და კითხვის, ანუ კითხვების რეჟიმში უფრო ნათლად გამოიკვეთა, ასე ვთქვათ, კანდიდატების დამოკიდებულებები იქ საკითხთან დაკავშირებით. და ასევე გაანალიზეთ რამდენიმე ინტერვიუ, რომელიც ონლაინ პლატფორმებზე თავსდებოდა და ნეტგაზეთსა და ლიბერალზე განთავსებული შინაარსის მასალა, რომელიც ეხებოდა ძირითადად, რა თქმა უნდა, ამ საარჩევნო პროცესებს და თვითმმართველობის არჩევნებს. დროის მონაკვეთად განისაზღვრა სექტემბერი და ოქტომბერი, რადგან სწორედ ეს პერიოდი იყო, როდესაც, ასე ვთქვათ, აქტიურად ხდებოდა ეს კამპანიების პროცესები და მოსახლეობის რეაგირება საკმაოდ მაღალი იყო, ასე ვთქვათ, ამ კამპანიების სტრატეგიებზე. და რომ გადავიდეთ თავი რა შეგაწყვეტთ, მე უფრო დაგაინტერესებთ მეთოდოლოგიურად, შეგვიძლია შემდეგ კითხვებით გავშალოთ, რომ გადავიდეთ ძირითად, ასე ვთქვათ, ჩვენს მიგნებებზე. პირველი მნიშვნელოვანი მიგნება, რაც გამოიკვეთა, ეს არის ის, რომ საზოგადოება ძირითადად აღიქვამს ქალ პოლიტიკოს ტრადიციულ გენდერულ ჩარჩოებში, თუმცა ამისთვის ის იყენებს ორ მექანიზმს და აუცილებელია, რომ ამ ორ მექანიზმს ცალცალკე შევეხოთ. პირველი არის ის, რომ მას მუდმივად უყენებს გენდერულ, მის მიმართ აქვს, ან ქალი პოლიტიკოს მიმართ აქვს გენდერული მოლოდინები, და მეორე არის ის, რომ მას მუდმივად ახსენებს რომ არსებობს ნორმატიული ფემინურობა, რომელიც ყოველთვის უნდა დააკმაყოფილოს მან. თუ მიუბრუნდებით პირველს გენდერულ მოლოდინებში, საზოგადოება გულისხმობ იმას, რომ საზოგადოება მუდმივად ახსენებს ქალ პოლიტიკოს, რომ პირველ რიგში ის უნდა ასრულოს თავის, ასე ვთქვათ, ბუნებრივ როლს, და ეს ბუნებრივი როლი იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ამიტომაც შეიძლება ის პოლიტიკაში არ მოიაზრებოდეს. და დედობა და ცოლობა არის ის, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი როლები და, ასე ვთქვათ, მოლოდინები, რომელიც აქვს საზოგადოებას ქალი პოლიტიკოსების მხრიდან. შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ ამ გენდერულ მოლოდინებს საზოგადოება იყენებს მაშინ, როდესაც სურს, რომ დაამტკიცოს, რატომ არ უნდა იყოს ქალი პოლიტიკაში. ანუ თუ სურს, რომ რაღაც კუთხით გააკრიტიკოს კონკრეტული ქალი პოლიტიკოსი, მაშინ ამბობს, რომ აი წადი დავშვათ შვილებს მიხედი. ანუ არ ხდება არგუმენტირებულად ამ ყველაფრის, ასე ვთქვათ, დაამტკიცება, რატომ არ მომწონს მე კონკრეტული პოლიტიკოსი კანდიდატი. პირდაპირ ხდება იმის გახსენება, რომ მას აქვს ეს გენდერული როლი და ყოველთვის უნდა დაგვიმტკიცოს, რომ ამ როლს კარგად ასრულებს და ცოტა პოლიტიკაში კაცი კანდიდატებს არ თქო. მაგასაც აუცილებლად ცალკე განვიხილავ. და რაც შეეხება ნორმატიულ ფემინურობას, ნორმატიული ფემინურობაში
იგულისხმება არა მხოლოდ გარეგნობა, არამედ ქცევა, თუმცა ძირითადად სწორედ ქცევა და გარეგნობა ძალიან ხშირად არის დაკავშირებული ერთმანეთთან. რაც გულისხმობ ის, რომ პოლიტიკაში არის ქალი და ასე ვთქვათ არის ამ ასე ვთქვათ აზროვნების რაციონალურ სფეროში, რომელიც კასთან იგივდება, შესაბამისად ის ყოველთვის ცდილობს, რომ მუდმივად ემსგავსებოდეს კაცს და ეს არ მოსწონს დაუშვათ ამორჩევლებს და მუდმივად ცდილობენ, რომ ასე ვთქვათ ქალი პოლიტიკოსების ექსკლუზია მოახდინონ ასეთი კომენტარებით, რომ აი შენ თავს ვერ მიხედე და რა გინდა პოლიტიკაში, ჯერ დაუშვათ ანუ გარეგნობაზე ხდება აქცენტის დასმა, რომ დავშვათ ხშირად ამბობენ, რომ რთულია იდენტიფიცირება ეს ადამიანი არის ქალი თუ კაცი და ასე შემდეგ. ეს არის ასე ვთქვათ ის მოთხოვნები, რაც აქვს საზოგადოებას, რომ აუცილებლად იყოს ნორმატიულად ფემინური და ასევე ქცევით ადასტურებდეს ამ ფემინურობას. ანუ ვერ ჩავთვლით სასახად, რომ ეს არის უშუალოდ დაკავშირებული გარეგნობასთან, არამედ ზოგადად არანორმატიულ ფემინურობასთან. მნიშვნელოვანი ასევე ის, რომ ამ საკითხს, რომ ასე ვთქვათ ამ საკითხზე, რომ სხვა საკითხზე რომ გადავიდეთ, პოლიტიკური კამპანიები პრინციპში ეს ჯერადრია. მნიშვნელოვანი არის ის, რომ პოლიტიკური კამპანიების ასე ვთქვათ პროგრამები იქ არ არის დაუშვათ გენდერული განზომილება არ აქვს ამ პროგრამებს, თუმცა როგორც ჩვენი ასე ვთქვათ მოხსენების სათაურიდან გამომდინარეობს, თქვენს მიხვდებით, რომ აქცენტი გვაქვს დასმული იმაზე, რომ ეს პროგრამები არის თავისთავად გენერირებული. შეიძლება იქ არ იყოს რაღაც საკითხი გაშლილი, თუმცა ეს პროგრამები მუდმივად ცდილობენ, რომ რაღაც არსებული გენდერული სტერეოტიპების გამყარებას შეუწყონ ხელი. და შეიძლება ვთქვათ, რომ დავშვათ პროგრამი ამ დავშვათ კამპანიების პერიოდებში დავაკვირდეთ, მაგალითად ხდებიან თუ არა დავშვათ ქალებს პოლიტიკოსები, ეს პოლიტიკური კანდიდატები. რამდენიმე შემთხვევა ხდება ასეთი, როდესაც სამიზნე ჯგუფად განსაზღვრავენ ქალებს, თუმცა ამ შემთხვევაში არასოდეს არ არის აქცენტი დასმული იმაზე, თუ რა საკითხებზე უნდა ისაუბრონ ქალებს. ეს არის რაღაცა ფასადური შეხვედრა, აი მე ხვდები წარმატებულ ქალებს, რომლებიც სხვადასხვა სფეროში, რომელთაც სხვადასხვა სფეროში მიაღწიეს წარმატება და შეიძლება უბრალოდ გავაცნოთ ჩემი პროგრამა. ანუ ამ შეხვედრას არასდროს არ აქვს რაღაც კონკრეტული მიზანი და ასევე ცხადია, რომ ეს ასე ვთქვათ ამ შეხვედრის ფორმატიდან და შინაარსიდან გამომდინარე ყურადღების მიმართულებიან ის ქალები, რომლებიც ამ შეხვედრაზე ვერ მოხვდნენ კონკრეტული სოციალური, პოლიტიკური, ეკონომიკური მიზეზების გამო და განიცდიან სისტემურ ჩაგვას. შესაბამისად, მსგავსი შეხვედრები ძალიან, ასე ვთქვათ, ფასადურ ხასიათს ატარებს. თუ განვიხილავთ მაგალითად ელენე ხოშტარიას შეხვედრას, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენელ ქალებთან და პოლიტიკოს კანდიდატ ქალებთან, მიხვდეთ იმისა, რომ ეს შეხვედრა ნამდვილად იყო. პოლიტიკოსი ელენე ხოშტარია არ მიმართავს, ასე ვთქვათ, არ იყენებს ამ ვიდეო ჩანაწერს თავისი კამპანირებისთვის Facebook გვერდზე. ასევე მას აქვს საფართან ჩატარებული ინტერვიუ, სადაც ძალიან ასეთ მნიშვნელოვან საკითხებს უსვამს ხაზს. მიხვდეთ იმისა, რომ ამბობს, რომ არ უჭერ ხარს კვოტირებას, ამბობს, რომ მე აუცილებლად ვიბრძოლებ დავშვათ ძალადობის აღმოფხვრის წინააღმდეგ და ხედავს სახელმწიფოს როლს ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა ისევ, როდესაც ნახულობთ მის Facebook გვერდს, ის არ იყენებს, ანუ არ ვრჩელობს ამ კატეგორიებით და არ იყენებს, ასე ვთქვათ, არ წამოწევს ამ საკითხებს წინ და შეგვიძლია შემდეგ ეს საკითხი დისკუსიისთვისაც გავშალოთ და უფრო დაწვრილებით ვიმსჯელოთ ამ ყველაფრის შესახებ. და როგორც უკვე ანამაც ახსენა, პროგრამებში ძირითადად ხაზი არის გასმული იმაზე, რომ დახმარებებს მიიღებს მრავალშვილიანი ოჯახები, ყოველ მესამე, მეოთხე, მეხუთე შვილზე მიიღებენ დახმარებას და გვჩნდება იმის ასე ვთქვათ განწყობა, რომ ეს ადამიანები ხედავენ მხოლოდ ჰეტერონორმატიულ ოჯახს და ამ ჰეტერონორმატიულ ოჯახში ასევე განიხილავენ ქალის მუდმივ რეპროდუქციულ ფუნქციასთან, ამაგრებენ მუდმივად ქალს და ასე ვთქვათ არ უწყობენ ხელს იმას, რომ რაღაცების გადააზრება მოხდეს და ისევ ამყარებენ ამ სტერეოტიპებს. რაც მნიშვნელოვანია ასევე,
პრინციპში ხო, რასაც ჩვენ ასე ვთქვათ, დიდი ყურადღება გავამახვილებთ და ძირითადად ჩვენი ასე ვთქვათ, კვლევა სწორედ ამისკენ იყო მიდრეკილი, მნიშვნელოვანი იყო იმის თანახმა, რომ ეს პროგრამები, უფრო სწორად პოლიტიკური კამპანიები და თვითონ ეს პოლიტიკური სუბიექტები, კანდიდატები არ არიან გენდერისგან დაცვლილი და ისინი მუდმივად აწარმოებენ რაღაც გენდერულ სტერეოტიპებს, ქმნიან წინასწარ განწყობებს და ძალიან ხშირად პირიქით კი არ გამოიწვევენ, რომ ჩელენჯს არ უკეთებენ თქვენ ამ არსებულ გენდერულ წესებს, არამედ პირიქით, ასე ვთქვათ, სასათბურე პირობებს უქმნიან და მსგავსი, ასე ვთქვათ, გენდერირებული სუბიექტების მაგალითი შეგვიძლია მივიჩნიოთ, მაგალითად კაცი პოლიტიკოსის, ასე ვთქვათ, შექმნის და ასე ვთქვათ, როგორ აგებს კაცი პოლიტიკოსის საკუთარ მეს ამ პოლიტიკური კამპანიის დროს. ამ დროს ძირითადად აქცენტი კეთდება იმაზე, რომ ის არის კარგი სპორტსმენი, კარგი მამა, სამი შვილის მამა და თუ უკვე ჩემს ჯელობას თუ ადევნებდით თვალყურს, თუ ქალის შემთხვევაში გენდერული მოლოდინები პირიქით რაღაც ბარიერი არის პოლიტიკოსი კანდიდატისთვის, კაცისთვის პირიქით ეს არის რაღაცის დადასტურების მექანიზმი, რომ მან შეძლო ოჯახისთვის მიეხედა, ასე ვთქვათ, დაალაგა სიტუაცია ოჯახში და ახლა მას შეუძლია, რომ უკვე გააგრძელოს ასე ვთქვათ, ქალაქის დალაგება და ძალიან ხშირად ხდება, რომ ოჯახი გაიგივებული არის თბილისთან, ასე ვთქვათ, და სახელმწიფოსთან და თუ მოახერხა, რომ ოჯახში დაელაგებინა სიტუაცია, მოახერხებს, რომ ასე ვთქვათ, თბილისიც მართოს. და ამ შემთხვევაში თქვენ ხედავთ, აი რა კატეგორიებით გრძელობს დაუშვათ Facebook მომხმარებელი. ამ შემთხვევაში, ანუ სულ უსვამს ხაზს, რომ აი კარგი სპორტსმენია და მთავარია კაცური კაცია და ყველაფერს იზამს და ასე შემდეგ. და თუ წაიკითხავ. ჩამათინული ძალიან ძლიერს ჩანს. ხო. კარგი ადამიანებთან ერთად, კარგი სპორტფენობასთან, კარგი მოგლეობასთან და კარგი მომავალთან ერთად მან შეძლო და ასე შემდეგ. ხო, ამის ის. ასე არ არის ასევე, როგორც ვახსენებ, ყოველთვის პარალელი არის გავლებული, ანუ ოჯახი, ოჯახის დალაგების თემა, ოჯახის მეურვეობა, ბავშვად როგორ განაპირობებს იმას, რომ კონკრეტულ პოლიტიკოს კანდიდატს შეუძლია კარგად წაუძღოს, ასე ვთქვათ, საქმეებს, რომელიც უკავშირდება თბილისის მართვას. ბარაკოსაც არის ეს შემთხვევაში. კი, მაგასაც შეხედე. აი ამ შემთხვევაშიც ახაცხალთაც ოჯახთა და სახელმწიფოა და ანუ ეს ის ასე ვქვა კარგად ხო, ანუ ბევრი ამბობს, რომ სწორედ იმის გამო მივცემ მას, რომ მას აქვს ასეთი კარგი და რეალიზებული ოჯახი. თუმცა ეს ჩვენ გამოტანილი გვაქვს მხოლოდ ასე ვქვათ ამ გვერდების გამომწერების კომენტარი, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ სრულიად არ არის შემთხვევითი ის, რომ ეს ადამიანები იყენებენ ამ ოჯახის, ამ პოლიტიკოსი კანდიდატები იყენებენ აქტიურად ასე ვქვათ თავიანთი ოჯახის, ანუ წარმოაჩენენ თავიანთ ოჯახს და პასუხებზე ხვდებით, რომ ეს აშკარად კარგად მოქმედებს ასე ვთქვათ ამ ორჩელოზე, იმიტომ რომ დადებით კონტექსტში აღიქვამენ ამ ყველაფერს. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ამ კამპანირების პროცესში არადროს არ ხდება ასე ვთქვათ პოლიტიკოსი კაცების მხრიდან ასე ვთქვათ პოლიტიკის კეთების ნორმის გადახედვა, ის რომ ეს არის რაღაც კაცური სფერო, სადაც კაცები ეჯიბრებიან ერთმანეთს და ერთ-ერთი ანუ ოპონირების დროს, ასე ვთქვათ, როდესაც ერთი კანდიდატი იწვევს მეორე კანდიდატს, მსგავსი ასე ვთქვათ კატეგორიებითაც მსჯელობს, რომ აი ახლა ჩვენ ერთად დავცხდეთ დებატებში და მერე შევეჯიბროთ ერთმანეთს ფეხბურთში და გადავწყვეტოთ ვინ იქნება უკეთესი. მიხედავთ იმას, რომ შეიძლება ძალიან სასაცილოდ მოგვეჩვენოს, ანუ და პირიქით სახალისოდ მოგვეჩვენოს მსგავსი გამოწვევა, ეს ხას უსვამს იმას, რომ ისევ კაცები წვეტენ რაღაცას, კაცები უნდა დასხდნენ იმისთვის, რომ რაღაც გადაწყვეტილება მიიღონ და ასე ვთქვათ, ერთგვარი იერარქია დგება მასკულინობებს შორის და ამ მასკულინობებს შორის უნდა გაიმარჯვოს ისევ ერთმა მასკულინობამ, რომელიც იქნება შეიძლება უბრალოდ ახალი კატეგორიები დაემატოს, როგორც ახლა ამ არჩევნებში დაემატა მაგათი პროგრესული კახა კალაძის შემთხვევაში.